მოგესალმებით კიდევ ერთხელ. იმედი მაქვს მოგეწონათ ჩვენი გუშინდელი დღე. ისიამოვნეთ, იხალისეთ, საინტერესო რაღაცებს მოусმინეთ. ჩვენ ვეცადეთ, რომ დღეს კიდევ უფრო საინტერესო და კიდევ უფრო ბევრი სიახლე მოგვეწოდებინა თქვენთვის. და ჩვენ შაბათს გახსნის რეჟისორი მიშა ჩარკვიანი. და ილაპარაკებს სოციალურ და პოლიტიკურ თეატრზე. მოგწონთით. არა, იყოს. მოგესალმებით. მოგესალმებით, მე და რაინერ ვერნერი, რომელიც ვერსად დავტოვე. ის სოციალური და პოლიტიკური თეატრის და კინოს დიდი ოსტატის, რაინერ ვერნერ ფასბინდერის მოსახელეა. და ალბათ სწორიც არის, რომ ის ამ დიალოგს ესწრება ჩვენთან ერთად. Პირველ რიგში, რაც მინდა გითხრათ, ეს არის დიდი მადლობა მათ, ვინც გადაწყვიტეს, რომ შეიძლება საინტერესო იყოს ჩემი მოსმენა და თქვენ, ვინც ასევე ეს გადაწყვიტეთ და მოხვედით ჩემთან შესახვედრად. დიდი მადლობა ამისთვის. როდესაც მითხრეს, რაზე შეიძლება და მესაუბრა, მკითხეს, რაზე მინდოდა მესაუბრა ამ შეხვედრაზე, წამსვევ თქვი, რომ მინდოდა მესაუბრა სოციალურ და პოლიტიკურ თეატრზე, როგორც საკუთარ თავზე და გარემოზე ლაპარაკის იარაღზე, რადგანაც მე ვხვდები ნელ-ნელა ყოველდღიურად დღითი დღე, რომ თეატრი კარგავს საკუთარ ფუნქციას და კარგავს ძალას საზოგადოებაში, ასე რომ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ ის გაცოცხლდეს და არ მოკვდეს. როგორც ავგუსტ სტრინდბერგი, შესანიშნავი შვედი კლასიკოსი დრამატურგი ამბობს, თეატრი, ისევე როგორც რელიგია, გადაშენებადი სახეობაა და სწორიცაა, რადგან თეატრი, ისევე როგორც რელიგია, თუ არ განიცდის განახლებას, თუ ის არ გახდება ახალი, აუცილებლად მოექცევა, ასე ვთქვათ, სამუზეუმო ფორმებში და აუცილებლად დაკარგავს ის მნიშვნელობას, იმდენად რამდენადაც აღარ იქნება ჩვენი სამყაროსთვის ის აუცილებელი და იქცევა ფუფუნების საგნად და მე შემთხვევაში ასეც არის. თეატრი იქცა ფუფუნების საგნად და მან დაკარგა ფუნქცია. თეატრი ყოველდღიურად კვდება ჩვენ თვალწინ და ჩვენ, ვისაც ძალიან გვიყვარს ჯერ კიდევ თეატრი, ვცდილობთ, რომ როგორმე, არ ვიცი რამდენად გამოგდის, მაგრამ ძალიან ვცდილობთ, რომ ეს პროცესები როგორღაც შევაჩეროთ. როცა დავფიქრდი, რაზე შეიძლება და მესაუბრა ამ შეხვედრაზე, გადავწყვიტე, რომ ჩემი შთავაზრისები გამეცნო თქვენთვის და მომეყოლა პოლიტიკური და სოციალური თეატრების გადაკვეთასთან სხვადასხვა ქვეყნებში, რადგანაც ეს ის თეატრია, რომელიც მე ყველაზე მეტად მიყვარს და მომწონს, და ამიტომაც ვეძებ ასეთი თეატრის ნიმუშებს სხვადასხვა ქვეყანაში, როცა ფესტივალზე აღმოჩნდები ხოლმე, ან უბრალოდ სამოგზაუროდ. პირველი, რასაც ვაკეთებ, მაინტერესებს ის ავტორები, რომლებიც დღეს აქ ახლა ლაპარაკობენ იმ გარემოზე, რომელიც ჩვენზე ზეგავლენას ახდენს და ცვლის ჩვენ ცხოვრებას. ამ ავტორებზე თუ ვილაპარაკებთ, არ შეიძლება, რომ ლაპარაკი არ დავიწყოთ პირველ რიგში ბერტოლტ ბრეხტით, რომელიც ალბათ პოლიტიკური და სოციალური თეატრის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმომადგენელია და რომელიც ამბობს კიდეც ასეთ რამეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებს დავარწმუნოთ, რომ ისინი ძლიერები არიან და მათ ბევრი რამის შეცვლა შეუძლიათ. სიმართლე რომ გითხრათ, ყველაზე უკეთ თეატრის ფუნქცია რა არის, თუ მკითხავს ვინმე, ალბათ ეს. ალბათ თეატრის ფუნქცია არის ის, რომ ადამიანებს მივახვედროთ, მივცეთ რწმენა იმისა, რომ ძალაუფლება მათ ხელშია და უბრალოდ ვეცადოთ, რომ შევქმნათ უკეთესი სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც განავითარებს ქვეყანას და საზოგადოებას. შესაბამისად, თუ ჩვენ ამას ვცდილობთ, აუცილებლად გვიწევს, რომ გამამახვილოთ ყურადღება კონკრეტულ პრობლემებზე, როგორც პოლიტიკურ, ასევე სოციალურ პრობლემებზე. ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, სახელოვნებო ენით გადმოვცეთ თეატრში. და შემდეგ ეს იყოს ერთგვარი სტიმულაცია საზოგადოების, ეს შეხსენებები, ბევრი სახელის დარქმევა, თითქოს აღნიშვნა პრობლემის, იყოს სტიმულაცია საზოგადოების იმისთვის, რომ ისინი ეცადონ, რომ შექმნან უკეთესი საზოგადოება, შესაბამისად შექმნან უკეთესი ქვეყანა, უკეთესი ცხოვრება, რეალობა. ბერტოლტ ბრეხტს რაც შეეხება და მის გაუცხოების თეატრს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ დროის გერმანიისთვის და არ დავიწყე საუბარი შემთხვევით იმაზე, რომ თეატრი ნელ-ნელა კარგავს თავის ფუნქციას და ძალას. თეატრი ძალას კარგავს სამყაროს განვითარებასთან ერთად და ჩვენ თუ დავაკვირდებით იმდროინდელ გერმანიას, როცა ბერტოლტ ბრეხტი ღიად იწყებს საუბარს და ასე ვთქვათ, წინასწარმეტყველებას მოახლოებულ ფაშისტურ რეჟიმზე, ჩვენ ვხედავთ, რამხელა ძალა აქვს ავტორს, რამხელა მისი ინფორმაციის გავრცობა და რამდენად
რამდენად მნიშვნელოვანია ის, რამდენად აქცევენ მას ყურადღებას, რამდენად არ იყლაპება სხვადასხვა ინფორმაციაში, ნუ რა თქმა უნდა ის არ უნდა გამოვრიცხოთ, რომ ბრეხტი არის უდიდესი ავტორი და ის ბრწყინვალე ავტორია და ამიტომაც იქცევდა ერთის მხრივ ყურადღებას, მაგრამ მეორეს მხრივ იმ დროს თეატრი ნამდვილად იყო ისეთი ადგილი, საიდანაც ადამიანები იღებდნენ ძალიან დიდ მუხტს ინფორმაციას და იყო იმ ცოტა ეგეთ ადგილებს შორის, რაც მაშინ არსებობდა. ამის გადასამოწმებლად შეგვიძლია მაგალითად გავიხსენო დაახლოებით ასეთივე გარემო. გულისხმობ თეირანს. თეირანში ვიყავით დაახლოებით წლინახევრის წინ ფესტივალზე, ეს არის ფაჯი ფესტივალი, ესეთი ფესტივალია, სადაც ჩვენ წავიღეთ მხიასირციდან სპექტაკლი მშობელთა კრება. ჩვენი გავიარეთ ცენზურა, რა თქმა უნდა, შეიცვალა სპექტაკლი, არ შეიძლებოდა რომ ქალები და კაცები ერთმანეთს შეხებოდნენ, არ შეიძლებოდა რომ გამოჩენილიყო სახის და ხელების გარდა რამე ქალის ხეულზე, აბსოლუტურად გამორიცხული იყო. დავშვათ, საცვლებით იწყება სპექტაკლი, ესე წვანან, როცა იწყება სპექტაკლი და ეს თავიდან მეგვითხრეს, რომ ეს არ არსებულია ქალის და კაცის შემთხვევაში, არ შეიძლებოდა რომ ქალს ემღერა სცენაზე. ან უნდა ემღერა მამაკაცის თანხლებით, მარტო არ შეიძლება რომ გაჟღერდეს ქალის სიმღერა ირანში. მოკლედ ასეთ გარემოზე საუბრობთ გარემოზე, სადაც ორი ქალი, აი პირდაპირ მათემატიკურად რო დავთვალოთ, ორი ქალი უდრის ერთ კაცს და გულისხმობ რა ამ შემთხვევაში. კანონმდებლობაშია ასე პირდაპირ. თუ მამაკაცი მოკლავს მამაკაცს, ის გადაიხდის ჩამოხრჩობის საფასურს და ჩამოახრჩობენ. თუ კაცი მოკლავს ერთ ქალს, თუ ქალი მოკლავს კაცს, მას ასევე გადაახდებინებენ აი მომსახურების, ანუ ჩამოხრჩობის საფასურს და მასაც ჩამოახრჩობენ. თუ მამაკაცი მოკლავს ერთ ქალს, ამ შემთხვევაში მას დააპატიმრებენ, ან თუ დავუშვათ ღალატზე ან რამე მსგავსზე დგას ეს მკვლელობა, მამაკაცი აღმოჩნდება საზოგადოებრისთვის სასარგებლო სამუშაოებზე. თუ მამაკაცი ორ ქალს მოკლავს, ამ შემთხვევაში ჩამოახრჩობენ. შესაბამისად, ასეთი არითმეტიკი ჩვენ შეგვიძლია გამოვთვალოთ, რომ ირანი არის სახელმწიფო, სადაც ორი ქალი ერთ კაცს უდრის. საჭიროა, რომ ორი ქალი მოკლა იმისთვის, რომ ერთი კაცის მკვლელობის საპირწონე დანაშაული ჩაიდინო. ასეთ საზოგადოებაში აღმოჩნდით სპექტაკლით და მე რა თქმა უნდა ჩვენი სპექტაკლის გარდა, რომელიც გენდერულ საკითხებს ეხება და საუბრობს გარემოზე, მშობლებზე, ბავშვებზე, მოკლედ ყველაფერზე, რაც ჩვენ ქნის პიროვნებებად და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მათთვის ძალიან უნდოდა იქაურ ახალგაზრდობას განსაკუთრებით, რომ ესაუბრა ჩვენთან ამ თემებზე და რჩებოდნენ სპექტაკლის შემდეგ და ლაპარაკობდნენ და ეს ძალიან სასიხარულო იყო. მოკლედ ასეთ გარემოში, ესეთ ჩაკეტილ სივრცეში მე გადავწყვიტე, რომ მომეძებნა ყველაზე ასე ვთქვათ მეამბოხე ავტორი ირანში. და მართლაც ამ ფესტივალზე, ფაჩ ფესტივალზე აღმოაჩინე შესანიშნავი ირანელი რეჟისორი დოდგა, ასეთი გვარი აქვს ამ კაცს, რომელიც აღმოჩნდა, რომ აქტიურ კონფლიქტში იმყოფება იქაურ მთავრობასთან და ძალიან რთულია მისთვის, რომ იარსებოს. მას არ აქვს არავითარი დაფინანსება პირიქით, ისინი ცდილობენ, რომ შექმნან რაღაცა ხელოვნური კონფლიქტები დასთან და უპირისპირონ რეჟისორს, მოკლედ ცდილობენ ყველანაირად, რომ დოდგა გათიშონ ირანული თეატრიდან. მაგრამ ეს კაცი მიუხედავად ამისა მაინც აგრძელებს მუშაობას, ის არ ჩერდება და ჩვენ ნახეთ შესანიშნავი სპექტაკლი, ცხენი ერქვა ამ სპექტაკლს. სიმართლე რომ გითხრათ, ბევრი ვერ გავიგე ვერაფერი, იმიტომ რომ ტექსტი არ მესმოდა და არ იყო ინგლისური სუბტიტრები, მაგრამ რაც ნახე სცენაზე, რამხელა გამბედაობაც ნახე ირანში, შეიძლებოდა ეს ყველაფერი არ ყოფილიყო ეგეთი მნიშვნელოვანი დღეს აქ თბილისში ჩვენს სამყაროში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, მაგრამ იმ სამყაროში ეს იყო წარმოუდგენელი. მაგალითად, წარმოიდგინეთ, აი ამ ყველაფერში რაც ჩამოთვალეს, სადაც ქალი უბრალოდ არ შეიძლება კაცს შეეხოს, იყო ასეთი სცენა, სადაც ქალი იდგა და კაცს ედგა პირისპირ თავის პარტნიორ მსახიობს და დიდი ხანი გაუთავებლად სახეში ურტყამდა ხელს და ეს იქ იქაური სენზორისთვის არის უბრალოდ წარმოუდგენელი. ანუ ეგეთი სცენა იყო, მერე ბოლოს ეს კაციც ურტყამდა სახეში ხელს და გარბოდა. ერთი მონოლოგი იწყებოდა ასე: ღმერთო სადახარ, რაც ნეჭქვეშ აყენებდა ღმერთის ზოგადად არსებობას და რაღაცა ათეისტურ მოტივებს შეიცავდა ეს ტექსტი, რაც იმ მართველობისთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო, რაც შეიძლება არ ყოფილიყო ასეთი ეფექტური, ასეთი მნიშვნელოვანი, ასეთი ხმამაღალი ჩვენს გარემოში.
შესაბამისად იმ სივრცეში თეატრი, რომელსაც შეიძლება ვერ ეარსება ჩვენთან, მე აღმოვაჩინე, რომ იმდენად დიდია, იმდენად მნიშვნელოვანია კონტექსტის გათვალისწინებით, იმდენად ბევრ რამეზე საუბრობს, რომ აქვს უზარმაზარი ძალა. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს კაცი დოდგა არის შევიწროებული ძალიან ბევრი პოლიტიკური პირისგან და იქაური, რა თქმა უნდა, რელიგიური მართველობისგან, როგორც აღმოჩნდა, ესე ბოლომდე ხელსაც ვერ კიდებენ, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი სიყვარულით და პატივისცემით სარგებლობს მაყურებელში. ანუ თეატრი იქ, ამ კაცის თეატრი და მისი ნამუშევრები არის ერთ-ერთი ის იშვიათი ძალა, ერთ-ერთი ის იშვიათი პლატფორმა, რომელზეც საიდანაც მაყურებელს შეუძლია მოისმინოს ის, რაც მისთვის მეტის მეტად მნიშვნელოვანი და საჭიროა. ზუსტად ასეთი რამე იყო ჩვენი სპექტაკლი „მშოველთა კრება“. ძალიან ბევრგან გვითამაშია, ყოველთვის იწვევდა ინტერეს, მაგრამ იმ გარემოში, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია და თითქმის აკრძალულიც კი ამაზე საუბარი, ეს ორმაგ ინტერესს იწვევდა. ცდილობ თქვა და ავხსნა ის, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პოლიტიკურ გარემოს, პოლიტიკური თეატრისთვის. რამდენად მძაფრია დაპირისპირება, რამდენად მძაფრია წინაღობა და ჩვენ რამდენს ვაკეთებთ, როგორ ვწირავთ თავს, იმიტომ რომ დოდგასთვის შეიძლება ნებისმიერი სპექტაკლი პატიმრობით და მეტიც, ჩამოხრჩობითაც კი დასრულდეს. ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. ირანის კანონმდებლობას, სახელმწიფოს აძლევს საშუალებას, რომ ჩამოახრჩოს ავტორი, მათ არაერთი პოეტი, რეჟისორი, მსახიობი და ბევრი ადამიანი დაუწვავთ და მოუკლავთ ჩამოახრჩვიათ და ეს მათთვის ჩვეულებრივი რეალობაა. აქ ათეიზმიც კი ისჩება, არათუ სცენიდან იმაზე ლაპარაკი ღმერთოს ათხარ და ზოგადად არსებობ თუ არა. არ შეიძლება რომ არ გავაკეთო შედარება ევროპულ თეატრთან. და აუცილებლად მინდა ვახსენო ტომას ოსტერმაიერი, ასეთი შესანიშნავი გერმანელი რეჟისორი, რომლის სპექტაკლიც მე ორჯერ ვნახე. ერთხელ ვნახე თურქეთში, გულისხმობ ხალხის მტერს. ხალხის მტერი არის ჰენრი კიპსენის შესანიშნავი პიესა, კლასიკური, სადაც საუბარია ეკოლოგიურ საკითხებზე, საუბარია ამაზე, როგორ ანუ ლაპარაკი ამაზე უნდა ერეოდეს თუ არა სახელმწიფო თავისი ინტერესების გამო ასე ცუდად ეკოლოგიაში, ეკოლოგიურ საკითხებში. და მოკლედ ეს სპექტაკლი თანამედროვე ვერსია დადგა ტომას ოსტერმაიერმა და იქ არის ერთი შესანიშნავი სცენა, ეს არის სახალხო კრების სცენა, სადაც ესე აქ დადგმული ოსტერმაიერს, რომ დარბაზთან იწყებს საუბარს მსახიობები, ამ კრებაზე იწყებენ საუბარს სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, სადაც თამაშობენ მოკლედ, ანუ აი იმ ქვეყნის, იმ ადგილის ეკოლოგიურ საკითხებთან დაკავშირებით იწყებენ საუბარს. მაგალითად, როცა თბილისის საერთაშორისო ფესტივალზე ითამაშეს ეს სპექტაკლი, საყდრისი იყო ამ სცენის თემა და დიდხანს, ძალიან დიდხანს გაგრძელდა ეს სცენა და ძალიან კარგიც იყო. მე თბილისში არ მინახავს, მაგრამ გავიგე, რომ ძალიან კარგი ყოფილა. მაგრამ ეს სპექტაკლი მე პირველად ნახე თურქეთში, ზუსტად მაშინ დაემთხვა სრულიად შემთხვევით შაუბიუნემ, ამ თეატრმა და ოსტერმაიერმა გამოუცხადა სოლიდარობა ადამიანებს, რომლებიც ტაქსიმის განადგურებას, ტაქსიმის სკვერის განადგურებას აპროტესტებდნენ და ისინი უცებ ჩამოვიდნენ თურქეთში, სტამბულში და ითამაშეს ეს სპექტაკლი და მქონდა ბედნიერება, რომ სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა ამ სპექტაკლს. ტაქსიმის შესახებ საუბარი ამ სპექტაკლში, ეს სცენა, სახალხო კრების სცენა, დაახლოებით 1 საათი და 45 წუთი გაგრძელდა. თან წარმოიდგინეთ, რომ მუშაობდა ინგლისურენოვანი თარჯიმანი, ძალიან დიდი ხანი გაგრძელდა, მაგრამ არც ერთი წამით არ იყო მოსაწყენი და ეს სპექტაკლი იყო ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი. როცა მე ბერლინში წავედი სასწავლებლად, პირველი რაც გავაკეთე, ავდექი და შაუბიუნაში ვიყიდე ხალხის მტერის ბილეთი, ტომას ოსტერმაიერის სპექტაკლი, სადაც მივედი და განიხილავენ ესეთ რამეს, ოღონდ ეს არაკნინებს მათ, როგორ გითხრათ, მათ ტკივილს, ეს არაკნინებს მათ პრობლემას პირიქით, ალბათ ზუსტად ასე იქნება სამოქალაქო საზოგადოება, რომ მიუხედავთ იმისა, რომ პრობლემა მცირეა, მაინც ფატალურად, მაინც აი ბოლომდე თავს წირავენ ამ პრობლემების მოსაგვარებლად. მოკლედ, ბერლინში ასეთი რამე ხდება ძალიან დიდი ხანია. არ არის ლაპარაკი სკვერის ან რამე მსგავსის გაჩეხვაზე, საუბარია ბერლინის გასასვლელთან, ავტობანთან, სონის ცენტრის აშენებასთან დაკავშირებით. ოღონ ამაზე ლაპარაკობენ დაახლოებით უკვე 15 წელია. უნდა აშენდეს სონის ცენტრი თუ უნდა გაშენდეს კიდევ ერთი ტყე პარკი ბერლინისთვის. მწვანეების მოძრაობები და საზოგადოება ეწინააღმდეგება სონის ცენტრის აშენებას და ამაზე სრული სერიოზულობით საუბრობენ იმავე სპექტაკლზე. როდესაც მე ეს ვნახე, რა თქმა უნდა,
ანუ მე ვხედავდი იმას, რომ ადამიანები, რომლებიც ლაპარაკობდნენ სონის ცენტრის აშენება, არაშენებასთან დაკავშირებით, მით უმეტეს რომ ეს არ ჩეხავს არც ერთ სკვერს, არც ერთ პარკს, არაფერი არ ზარალდება, უბრალოდ შენობა შენდება, ხო, მაგრამ ისინი ითხოვენ რომ ახალი სკვერი გაშენდეს, მაგრამ ამას ზუსტად ისე საუბრობდნენ, ზუსტად ისე მეტყველებდნენ ამაზე, როგორც ტაქსიმის სკვერის გაჩეხვასთან დაკავშირებით, მაგრამ აქ არის მესამე პერსპექტივა, ჩემი ობიექტური უცხოელი მაყურებლის პერსპექტივა, რომელიც უყურებს სპექტაკლს სტამბულში, ტაქსიმზე, სადაც ლაპარაკია სკვერის გაჩეხვაზე და ვსაუბრობთ შედარებით უფრო ნაკლებ პრობლემაზე ისეთ ქვეყანაში, ისეთ ქალაქში, ბერლინში, სადაც თითქმის ეკოლოგიური პრობლემები ალბათ არ არსებობს, იმიტომ რომ ნუ ძალიან მწვანე და კარგი ქალაქია და კარგი ჰაერია და თითქმის კურორტია, ხო? მაგრამ საქმე იმაში გახლავთ, რომ ეს ერთი და იგივე სპექტაკლი ორ სხვადასხვა გარემოში იქაური მაყურებლისთვის, რომელსაც ტკივა, კონკრეტული პრობლემა არის ზუსტად ერთნაირი, არის ზუსტად ერთნაირად მტკივნეული, მაგრამ გარეშე დამკვირვებლისთვის, ვინც ასე ვთქვათ, მეტნაკლებად განიცდის იმავე პრობლემებს, თუმცა მისთვის არ არის ეს ესეთი ყოველდღიურობა და თავის გარემოზე არ არის მთლად ლაპარაკი, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო საინტერესო იყო ამის მოსმენა, საათი და 45 წუთიანი დიალოგი იმაზე უნდა გაიჩეხოს თუ არა სკვერი, თუ საათი და 45 წუთი ლაპარაკი იმაზე უნდა აშენდეს თუ არ უნდა აშენდეს სონის ცენტრი. ანუ გულისხმობ იმას, რომ თვითონ გარემო, პრობლემები, ქვეყნები ქმნიან პოლიტიკური და სოციალური თეატრის საჭიროებას. საქართველო ჩემი აზრით ნამდვილად არის ის ქვეყანა, რომელიც გვაძლევს აბსოლუტურად ყველანაირ საფუძველს იმისთვის, რომ არსებობდეს პოლიტიკური და სოციალური თეატრი, მაგრამ ძალიან ხშირად ადამიანები ამ ყველაფერს გაურბიან. სიმართლე რომ ვთქვა, რაღაცნაირად თითქოს ისტორიას მალავენ, ისტორიას აყალბებენ. ძალიან უცნაურია, რომ ამ ქვეყანაში არტისტები არ წერენ ისტორიას და წერენ ჩვეულებრივი მოქალაქეები. მე თუ მკითხავთ, მაგალითად საქართველოში დღესდღეობით ერთადერთი ადეკვატური ადამიანი, რომელმაც ჩემი აზრით ისტორია დაწერა და რომელმაც სახელი დაარქვა იმ დროს, რაში ჩვენ ცხოვრობთ, ეს არ გაუკეთებია სამწუხაროდ კულტურას, ეს არ გაუკეთებია ხელოვნებას, ეს ჩემთვის გააკეთა მაგალითად ზაზა სარალიძემ, რომელმაც დაარქვა სახელი, ჩემთვის უსამართლობა დაარქვა ისტორიული სახელი იმ დროს, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და რასაცენია, რომ არ არის მეგონი კომიკურები ხდებით უკვე მე და ჩემი ზაღლი. დიდი მადლობა. რომელიც სამწუხაროდ არქმევს სახელს ისტორიას, დროს, მოცემულობას და თანამედროვე ხელოვნება არ პასუხობს სათანადოდ, ან საერთოდ არ პასუხობს ამ ადამიანს, რომელიც ერთადერთია, ვინც ისტორიის წერით არის დაკავებული ჩვენ ქვეყანაში, რომელიც ერთადერთია, ვინც სახელებს არქმევს მოვლენებს. რეალურად ბრეხტი რაზეც ლაპარაკობს, ბრეხტი საუბრობს გაუცხოების თეატრზე, ძალიან გავს იმას, რაზეც მე თქვენ გესაუბრებით. ბრეხტი ამბობს ეგეთ რამეს, რომ პრობლემას უნდა გაუცხოვდე, პრობლემას უნდა მოშორდე, დაარქვა სახელი და შესაბამისად დატოვა წარსულში. შესაბამისად აღნიშნო პრობლემა, დაარქვა მას სახელი და თუ ჩვენ რამე პრობლემას სახელს ვარქვეთ, ანუ თუ დიაგნოზი უკვე არსებობს, ჩვენ მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია ვიფიქროთ მკურნალობაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ნებისმიერი მკურნალობა იქნება არა მიზანმიმართული და არასწორი. პოლიტიკურ თეატრს, რაც შეეხება საქართველოში, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები არსებობს. განსაკუთრებით ეს ხდება ისევ იმ გარემოში, ისევ იმ შეზღუდვებში, რომელზეც მე წეღან ლაპარაკობდი, გულისხმობ რეპრესიების პერიოდს, გულისხმობ საბჭოთა კავშირის დასაწყის, გულისხმობ ამ შემთხვევაში სანდრო ახმეტელს, რომელიც არაფრით არ შეიძლება არ ვახსენოთ მაშინ, როცა ლაპარაკობთ სოციალურ და პოლიტიკურ თეატრზე და განსაკუთრებით თუ ქართულ თეატრზე საუბრობთ. სანდრო ახმეტელი არის ადამიანი, რომელიც თავისი პრინციპულობის გამო შეეწირა ლავრენტი ბერიას, სტალინს და მათ წყობას. ეს არის ადამიანი, რომელიც მიდიოდა პრინციპულ ნაბიჯებზე. სანდრო ახმეტელი აბიჯებდა ყველანაირ აკრძალვას და ის საუბრობდა იმაზე, რაც მის გარემოზე ახდენდა ზეგავლენას. მაგალითად, ესეთი რამე ამბავი შეგვიძლია გავიხსენოთ, რომ სანდრო ახმეტელმა დადგა შილერის, ფრიდრიხ შილერის შესანიშნავი პიესა „ყაჩაღები“ რუსთაველის თეატრში და ეგეთი რამე გააკეთა, რომ აღლუმი იყო დანიშნული რუსთაველზე, სადაც უნდა ჩამოეარა ბერიას მანქანით და რუსთაველის თეატრის აივანზე, წინ გემახსოვრებათ აივანი, თეატრის აივანზე იყო ჩამოკიდებული, ასე ვთქვათ, გადმოკიდებული ბერიას და სტალინის დიდი პორტრეტები
და სანდრო ახმეტელმა გათვალა ეს ინასა, ვიცოდა როდის იქნებოდა ეს აღლუმი და ამ დღეს დაამთხვია სპექტაკლი და აივნის თავზე იწერებოდა სახელი სათაური სპექტაკლის და წარმოიდგინეთ ლავრენტის და ლავრენტი ბერიას და იოსებ სტალინის სურათების თავზე გაჩნდა წარწერა ყაჩაღები. შესაბამისადანვე ეს იყო ცალსახა გამოხატულება საკუთარი პოზიციის, ლაპარაკობდა სისტემაზე, ის იყო ცოცხალი მით უმეტეს მაშინ, როდესაც ჩვენი დროისგან განსხვავებით გაცილებით უფრო რთული იყო ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ისევე როგორც ირანში დღეს, მაშინდელ საქართველოში ეს ყველაფერი შეიძლებოდა დამთავრებულიყო ლიკვიდაციით და ახმეტელის შემთხვევაში სამწუხაროდ სწორედაც ასე მოხდა. ახმეტელი არ დანებდა, თუ მივხვდა ალბათ ჩემი აზრით, ჩემთვის მაგალითად ქართულ თეატრში ყველაზე დიდი დანაკარგი სანდრო ახმეტელია, რადგანაც ის იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც ცდილობდა ალბათ, რომ მეთოდური კვლევები გაეკეთებინა და ქართულ ტრადიციულ მუსიკაზე და რიტუალებზე დაყრდნობით შეექმნა ქართული თეატრი. ქართული თეატრი, ახლა ჩვენ სიმართლე რომ ვთქვათ, ევროპული თეატრის ასე ვთქვათ, ოჯახის წევრები ვართ, უკვე საკმაოდ ჩემი აზრით ისეთი ძლიერი წევრები. ასევე რა თქმა უნდა, არსებობს რუსული ნოსტალგია და რუსული გარემო ქართულ თეატრში, იმიტომ რომ ჩვენ იმ სკოლის წარმომადგენლები ვიყავით თავის დროზე და ჯერჯერობით სამწუხარო თეატრალური უნივერსიტეტი ისევ ამ მიმართულებით აგრძელებს მუშაობას. მაგრამ როგორც ასეთი ფენომენი ქართული თეატრი, მაგალითად ჩვენ გვაქვს იაპონური თეატრი, ხო, არსებობს ესეთი თეატრი, რომელიც იგი ამ კაბუკი არსებობს, არსებობს მეთოდოლოგია, არსებობს ტრადიციებზე და რიტუალებზე მდგარი თეატრი, რომელიც წარმოადგენს კონკრეტული ხალხის კულტურას, ხო, ქვეყანას. სანდრო ახმეტელი იყო ადამიანი, რომელსაც შეეძლო რომ ეს გაეკეთებინა და მუშაობდა კიდეც ამაზე, ის სარიტუალო მომენტებს, ცეკვებს იყენებდა თავის სპექტაკლებში და ეს შეიძლებოდა დამდგარიყო, რა თქმა უნდა, ამაზე შეიძლებოდა დამდგარიყო ქართული თეატრის ტრადიცია, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა, რადგანაც სანდრო ახმეტელი პრინციპული ადამიანი იყო, მას პოლიტიკური თეატრის კეთნება სურდა და ის ცდილობდა, რომ შეეტანა ცვლილებები იმ დროინდელ ყოფაში და ამიტომაც ის თავიდან მოიშორეს. ჩემი აზრით, პოლიტიკური და სოციალური თეატრი ორივე ამ წუთნას, განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნის, სადაც ამდენი თემა ამაზე სამუშაოდ, სხვა შეერთ ჩემმა ერთმა გერმანელმა მეგობარმა მითხრა, კინორეჟისორია, მითხრა ისეთი რამე, რომ თქვენ რეჟისორების 64-ში ცხოვრობთ და შესაძლებელია მართლაც ასე იყოს, იმიტომ რომ ის თემებს, პრობლემურ თემებს გულისხმობდა, რაზეც ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ქვეყანაში ვიმუშაოთ, იმიტომ რომ თვითონ ამბობდა იმას, რომ გერმანულად მე შენ მიყვარხარ ძალიან სასაცილო ჟღერსო და ალბათ რომანტიული ფილმი რო გადავიღო სასაცილო იქნებაო და გასაპროტესტებელი ძალიან ცოტა რამე დამრჩაო. მე მეკითხებოდა რატომ მინდოდა რომ მე ცხოვრო მქონდა ეგეთ პერიოდი, ფიქრობდი რომ მინდოდა გერმანიაში დავრჩენილიყავი საცხოვრებლად და თვითონ ძალიან უკვირდა. საერთოდ მისმა ამ დაჟინებულმა ასე ვთქვათ რჩევებმა იმოქმედა ჩემ გადაწყვეტილებაზე რომ დაუბრუნებულიყავი საქართველოში, იმიტომ რომ მართლა ეს არის ადგილი, სადაც აი ეს ერთ-ერთი პატარა კუნძულია, ასე ვთქვათ, შემორჩენილი კუნძულთაგანი, სადაც თეატრ შესაძლებელია რომ კონდეს ზალა. სადაც თეატრი შესაძლებელია გახდეს პლატფორმა, საიდანაც ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რაც მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და ჩვენ გვეძლევა შანსი თეატრალებს, არტისტებს ზოგადად, გვაქვს იმის შანსი, რომ ვიმოქმედოთ პოლიტიკურ პროცესებზე. თუ ჩვენ ამას ვაანალიზებთ, რომ ჩვენ გვაქვს იარაღი, პოლიტიკური და სოციალური თეატრი და ზოგადად ხელოვნება შეიძლება იყოს იარაღი იმისთვის, რომ შეცვალო შენი გარემო და ვისაუბროთ ამ გარემოზე, მე უბრალოდ უცნაურად მეჩვენება, რატომ შეიძლება ვინმეს არ უნდოდეს ამ ძალიან დიდი ძალის გამოყენება და მერეც მეორე მგონია, რომ თეატრი ამ შემთხვევაში კარგავს ფუნქციას, თუ ჩვენ ამ ძალას არ ვიყენებთ და ერთცევა ასე ვთქვათ, რაღაცა სამუზეუმო ექსპონატის სიმაღლეზე. და ეს აუცილებლად გულისხმობს ზუსტად იმ კვდომას, რომელზეც ავგუსტ სტრინბერგი საუბრობდა თავის დროზე და მე ეს შეხვედრა დავიწყე. პოლიტიკური და სოციალური თეატრი თავის მხრივ ბევრნაირად შეიძლება რომ მუშაობდეს, ძალიან ბევრი მიზანი შეიძლება აიღოს თავის თავზე და დაისახოს. ეს არ ნიშნავს მაინც და მაინც დოკუმენტურ თეატრს, რომელიც ჩემ შემთხვევაშიც და ზოგადად თან ბევრმა ვიმუშავეთ ამაზე და ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, ამის კვლევა ძალიან საინტერესო, შეხება
ადამიანებთან, მაგრამ დოკუმენტური თეატრის კეთების დროს მე პასპორტს გულისხმობ ამ შემთხვევაში ჩემს ბოლო სპექტაკლს, უბრალოდ ბოლო სცენას, ღია სივრცეში დადგმულ ჩემს ბოლო სპექტაკლს გულისხმობ, მე შევხვდი ადამიანებს, რომლებმაც მიმიყვანეს იმ მოსაზრებამდე, რა მოსაზრებაზეც გავარ ახლა და შემახსენეს თეატრის ფუნქცია. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ვისნა უბრალოდ იმაზე, რომ ქართველები ვართ მოწოდებით ისტორიის გამყალბებლები. ქართველებს არ გვიყვარს საკუთარი შეცდომების დანახვა, ჩვენ არ გვიყვარს ანალიზი და შესაბამისად შეუძლებელია, რომ ჩვენ წინ დავიძრათ. მაგალითად, მე ვერაფრით ვერ ხვდები საკუთარი თავისაც გამკვირვებია, ამდენი ხნის მანძილზე რატომ არავის მოვიდა თავში, რომ ხელოვნებაში გაიანალიზებინა სამოქალაქო ომი, რომელიც ჩემი აზრით გადაულახავი ტრავმა, ეს არც გადამუშავებულა, ამაზე არც არავის უფიქრია, თქვენ თუ წარმოგიდგენიათ, რომ ჩვენი ტოლი ადამიანები და ჩვენზე ბევრად უმცროსები ნამდვილი იარაღებით რუსთაველის გამზირზე ომობანას თამაშობდნენ და ისინი კლავდნენ ერთმანეთს, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ათობით ფილმი გადაიღეს ალბათ უკვე 90-იან წლებზე, არავის არ მოსვლია თავში, რომ დაემუშავებინა ეს თემა, სამოქალაქო ომი, რომელიც ჩვენ ჩემი აზრით ვერ გადავლახეთ. ჩემი აზრით დღეს საქართველოს რა მდგომარეობაშიც არის, ეს ერთ-ერთი მთავარი ამბავია, ის ზუსტად ეს დაპირისპირებული მხარეები, რაც აი რაღაცნაირი ასე ვთქვათ პრივატიზაცია სხვადასხვა ჯგუფების, ნუ ანუ აი დასაკუთრება, რომ ეს ჩემი ჯგუფია და შესაბამისად მე აუცილებლად დაპირისპირებული უნდა ვიყო სხვა ჯგუფთან. ჩვენ ამის ნამდვილი მაგალითი გვაქვს სამოქალაქო ომი და ეს პატარ-პატარა ჯგუფების დაყოფა, რაც დღეს ჩვენი თქვა სამოქალაქო პროტესტის მთავარი პრობლემაა, რომ ჩვენ მიუხედავთ იმისა, რომ სხვადასხვა ღირებულებები გვაქვს, მაინც შეგვიძლია თქვა გავერთიანდეთ სიტყვაზე ოკუპაციის წინააღმდეგ ან სხვა ისეთი საკითხების წინააღმდეგ, სადაც ჩვენ თავისთავად ვეთანხმებით ერთმანეთს, ამის ნამდვილი წინაპირობა შესაძლებელია იყოს სამოქალაქო ომი, თუმცა ჩვენ ამაზე არ გვისაუბრია. ისტორიის გადამალვა, ისტორიის დავიწყება, პრობლემებზე ყურადღების არ გამახვილება, ჩემი აზრით იწვევს ზუსტად იმ შედეგებს, რა შედეგებამდეც მივდივართ და ეს არის ხელოვნების პასუხისმგებლობა. ჩემი აზრით სახელოვნებო სფეროები უნდა საუბრობდნენ პირდაპირ იმ ფაქტორებზე, იმ ამბებზე, რომლებიც ჩვენს ისტორიას ქმნიან. არ შემიძლია რომ არ მოგიყვეთ ესეთი ამბავი, როცა მუშაობდით, როდესაც მუშაობდით პასპორტზე, ჩვენ ჩავედით დიცში, იქ არსებობს ერთი ესეთი სახლი, რომელთანაც ძალიან ახლოს გადის საოკუპაციო საზღვარი და იქ ცხოვრობს ერთი კაცი, ილია ბერუაშვილი, რომელიც ალბათ ერთადერთი შემთხვევა ოკუპაციის მშვიდობიანი გზით შეჩერების. ან როგორი რამე მოხდა 2013 წელს, ილია ბერუაშვილმა მოახერხა, რომ შიშველი ხელებით, ჯოხით, თავისი ეზოდან, საკუთარი ეზოდან გადაერჩინა, გაეყარა უკაცრავად ოკუპანტები, რომლებიც იქ მართლმხართების გამასწილობდნენ და გადაარჩინა დაკარგვა სოფლის სასაფლაო ეკლესია 30 ჰექტარი მიწა, იქ სახნავსათესი, სამი კომლი, მოკლედ, ნუ რაღაც ტერიტორია, რომელიც სახელმწიფოსთვის არც ისე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა და ახლავე აგიხსნით რატომ. ილია ბერუაშვილმა მოახერხა ასეთი რამე გაეკეთებინა უკაცრავად. ილია ბერუაშვილმა მოახერხა თავის მხრივ, რომ ილია ბერუაშვილმა მოახერხა წინ აღდგომოდა ოკუპაცია შიშველი ხელებით, საომარი მოქმედებების და სისხლის ზღვრის გარეშე, ის ადგა არ გაჩერდა, დაუკავშირდა არასამთავრობო ორგანიზაციებს, ტელევიზიებს და გააკეთა ესეთი რამე, რომ გადაარჩინა, იმიტომ რომ მისი არგუმენტი იყო ეს, რომ ეს არასდროს არ ყოფილა სამხრეთ ოსეთი, დიცნი არის გორის პატარა სოფელი და შესაბამისად, ანუ მას ეკუთვნოდა ეს მიწა და უბრალოდ თვითონ ამბობს ეგეთ რამეს, რომ სხვას რო არ გაჩერებულიყო და ჩემსავით ხმა მოეღო, იქნება ასეც უდადაც არ დამთავრებულიყო ამბავი და ამდენი ადგილი არ დაგვეკარგავა. ეხლა როგორი რაღაცა ხდება, ილია ბერუაშვილი მიდის უკვე, როცა დაიკანონა მიწა, მოგეხსენებათ სოფლებში ხშირად ეგრე ხდება, რომ მამაპაპისეულ მიწას არავინ არ უკეთებს პრივატიზაციას, უბრალოდ არის, იქ დაიბადა, ცხოვრობს და ცხოვრობს, ალბათ ბოლომდე იცხოვრებენ იქ, მაგრამ ილია ბერუაშვილისთვის ეს უკვე პრინციპის საკითხი იყო, რახან მან დაიბრუნა მიწა, მან გადაწყვიტა, რომ ეს ყველაფერი კანონში წაესახა. როდესაც ის ჩავიდა გორის მუნიციპალიტეტის იუსტიციის სამსახურში, მათ უთხრეს, რომ მიწა არის ოკუპირებული და ეს არ არის საქართველოს ტერიტორია. ილია ბერუაშვილი იღებს ფოტოებს,
ბრუნდება უკან, ისევ აჩვენებს, რომ ამ ტერიტორიაზე არ დგას მართულმხართები და უარს ამბობენ ისინი ისევ და ილია ვერვაშვილი უჩივის გორის იუსტიციის სახლს და ბრალდებს იმაში, რომ ისინი უკანონოდ არ ისინი უკანონო ქმედებას შადიან და უარს ამბობენ მიწაზე, რომელიც თვითონ დაიხსნა. მოიგო ილია ბერუაშვილმა ეს საქმე, გადაწყდა სასამართლომ დაადგინა, რომ მიწა არის საქართველოს და ბერუაშვილის საკუთრება და ახლა გორის მუნიციპალიტეტი უჩივის ილია ბერუაშვილს სააპელაციოში. ან დაახლოებით ესეთ დიალოგს ხვდებით, რომ ბერუაშვილი ეუბნება, რომ მე თქვენ მიწა დაგიბრუნეთ და სახელმწიფო პასუხობს, დიდი მადლობა არ არის საჭირო. აი დაახლოებით ასეთ დიალოგზე ვდგავართ. მე მგონია, რომ ასეთი ისტორიები იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ კარგად მოვძებნით ასეთ ისტორიებს, მგონია, რომ ბევრია და სწორედ ასეთი ისტორიები ქმნიან ჩვენს რეალობას. ილია ბერუაშვილი ამბობს ეგეთ რამეს, რომ არასოდეს არ მქონია სახელმწიფოს იმედი, სამწუხაროდ არც ახლა მაქვს და თუ საჭირო იქნება, თუ აქ მოვლენ ოკუპანტები თუ გამოჩდებიან ჩემს ეზოში, არ ვაცოცხლებ და თავსაც არ ვიცოცხლებ. ანუ რაღაცნაირ თვითგანადგურებაზე ლაპარაკობს ადამიანი და სახელმწიფო და ჩვენ ალბათ მის შესახებ გავიგებთ ხოლოდ მას შემდეგ, რაც როცა მოკვდება, როცა ფატალური იქნება მდგომარეობა, როცა ამ ტრაგედიამდე მივალთ. ზუსტად ჩვენი საზოგადოების აი ესეთი ინერტულობა, ჩემი აზრით, ამაში პასუხისმგებლობა გვადევს ჩვენ, გვაქვს მიგვიწვის ჩვენ წვლილი არტისტებს, ხელოვანებს, რადგანაც ჩვენ არ ვცდილობთ ასეთი ამბების საშკარაოზე გამოტანას. ჩვენ არ გამოგვაქვს ასეთი ამბები საშკარაოზე, ჩვენთვის არ არის პრიორიტეტული ამაზე საუბარი. შესაბამისად, საზოგადოებაში მგრძნობელობა კონკრეტული თემების მიმართ არის ძალიან დაბალი. და ალბათ სოციალური და პოლიტიკური თეატრი უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ ადამიანები უბრალოდ ინტერესდებოდნენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებით, ოღონდ სხვა ენაზე. იმიტომ რომ ჩვენ ხო შეგვიძლია, ჩვენ გაცილებით უფრო დიდი იარაღია თეატრი და ზოგადად ხელოვნება, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ადამიანებით, კონკრეტული ისტორიებით და არა ფაქტებით, როგორც ამას თქვათ, ნიუსები აკეთებენ, ხო? შესაბამისად, შესაბამისად მგონია, რომ წილი პასუხისმგებლობა ჩვენიც დგას, რომ თქვენ ადამიანებმა არ იცით ადამიანების შესახებ, რომლებიც ყოველდღიურად საკუთარ ბახში ოკუპაციას ებრძვიან მღრნელებთან ერთად. კეთილი. იმის თქმას ვცდილობ და ვცდილობ რაღაცნაირად თავი მოუყარო ამ ყველაფერს, რაზეც ვისაუბრე და ვილაპარაკე და მინდა ამაზე გავამახვილო თქვენი ყურადღება, რამდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის, ალბათ ზოგადადაც, იმიტომ რომ საჭიროა რომ თეატრს ჰქონდეს ფუნქცია. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ საუბრობთ ესეთ ამბებზე, რაც მე თქვენ წეღან მოგიყევით და ალბათ ამ ყველაფერმა თქვენში თანაგრძნობა და გაკვირვება გამოიწვია, თუ ჩვენ ასეთ ამბებზე ვსაუბრობთ, თუ თეატრი არ კარგავს პოლიტიკურ კონტექსტს, თუ ის არ კარგავს რეალობის დღევანდელობის აღქმას, შესაბამისად ის არ კვდება, შესაბამისად ის განახლდება იმდენად, რამდენადაც ახლდება ამბები, იმიტომ რომ ის ხდება ცხოვრების ადეკვატური, ის მიყვება ცხოვრებას და შესაბამისად ის რელიგიასთან ერთად არ გადაშენდება. მე მგონი ვერნისაც უნდა 1-2 სიტყვა რო გითხრას პოლიტიკურ და სოციალურ თეატრს. მოკლედ იმის თქმას ვცდილობ, რომ თეატრი საჭიროა განახლდეს, თეატრი საჭიროა ჩადგეს ადამიანების სამსახურში. საჭიროა რომ ის ასრულებდეს საკუთარ ფუნქციას, თუ გადავხედავთ წარსულის პრაქტიკას, თუ გადავხედავთ მოთხოვნას ადამიანების, ალბათ ამას დიდად ეს ყველაფერი არ გვიმტკიცებს და არ გვაძლევს ამაზე ფიქრის საშუალებას, რომ ეს აუცილებლად საჭიროა, იმიტომ რომ ვთქვათ, პოლიტიკურ და სოციალურ თეატრს დღეს გაცილებით ნაკლები ყავს მაყურებელი, ისეთ თეატრს, რომელიც სიცოცხლეზე ლაპარაკობს, რომელიც დღევანდელ დღეზე საუბრობს, გაცილებით ნაკლები ყავს მაყურებელი, ვიდრე ისეთ თეატრს, რომელიც უბრალოდ გათიშვას, გართობას გვთავაზობს. ალბათ ესეც თავისთავად, რა თქმა უნდა, საჭიროა, მაგრამ უბრალოდ წარმოუდგენელია ჩემთვის, როგორ შეიძლება არ არსებობდეს მოთხოვნა პირველ რიგში არტისტებისგან ისაუბრონ თავიანთ გარემოზე, იმიტომ რომ ჩემი აზრით არტისტი ეს არის, ჩემი აზრით ხელოვნებაც ესა კონკრეტულ ადამიანზე, როგორ აისახება გარემო და შესაბამისად
ეს არის რაც მამოძრავებს მე პირადად რომ ვაკეთო თეატრი ამ შემთხვევაში. შემიძლია ასევე ამაზეც მინდოდა საუბარი და გამომრჩა, მაგალითად ისევ როცა გარემოზებს საუბრობდით, იყო ესეთი გამოცდილება ჩვენ შემთხვევაში, რომ მე და დათო ხორბალაძე წავედით ფოთში, რომ დაგვედგა სპექტაკლი მკვდარი ქალაქები. მკვდარი ქალაქები არის დოკუმენტური სპექტაკლი, რომელიც დგას იქ მოკლეულ მასალაზე, ინფორმაციაზე, ძალიან ბევრი ესეთი კრიტიკული საკითხია დასმული და მისი და უბრალოდ კითხების დასმა ამ თელი სპექტაკლი, ეს არ არის პასუხების პოვნის მცდელობა, უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ, რომ გავაცხადოთ ქალაქში არსებული პრობლემები. ფოთი ნამდვილად მომაკვდავი ქალაქია, ფოთში უამრავი პრობლემაა, სამედიცინო სფეროდან დაწყებული, არ ვიცი, თეატრით დამთავრებული, თეატრის შენობაც კი იშლება, ისეთი ცუდი მდგომარეობა და ზუსტად ამ ქალაქში მე გამიჩნდა შთაბეჭდილება, მქონდა ილუზია, რომ დოდგასთან, აი ამ ირანელ რეჟისორთან ცოტა მიახლოებული ადამიანები ვიყავი და მან დავინახე საკუთარი ფუნქცია, იმიტომ რომ რახან ამ ქალაქში ძალიან ცოტა რამეა ისეთი, რომელიც გარემოს ასახავს, გარემოზე საუბრობს, იყო ძალიან დიდი დაინტერესება მაყურებლის მხრიდან და ასევე პოლიტიკოსების მხრიდან. ისინი ცდილობდნენ როგორმე შეეჩერებინათ სპექტაკლი, ისინი ცდილობდნენ გადაგვეფიქრებინა ამაზე საუბარი, რა თქმა უნდა ისინი იყენებდნენ რაღაც გავლენებს, ძველ ურთიერთობებს, იყო ზარები, რომ ჩვენ ხომ და გავაგრძელოთ მუშაობას ამომავლოდ და კიდე ხო გჭირდებათ, რომ პროექტები დავაფინანსოთ და იქნებ არ გვინდა ამ ტკივნეულ საკითხებზე ლაპარაკი. და ზუსტად აქ მივხვდი, თუმცა იქ იყო შესანიშნავი სამსახიობო ჯგუფი, შესანიშნავი მართლობითი გუნდი, რომელიც პირიქით რაღაცნაირად სტიმულს გვაძლევდა, რომ რა შეიძლება მეც საშინელებაზე გვესაუბრა და საუბრობდით კიდეც. 50 შეკითხვიანი სცენა ერთი, სადაც ისმება 50 შეკითხვა ფოთში არსებული პრობლემების შესახებ, მაგალითად ასეთი კითხვა, რატომ არიბადებიან ბავშვები ფოთში და მართლა ესეა, ფოთში არიბადებიან ბავშვები, იმიტომ რომ მიყავთ სხვა ქალაქებში სამშობიაროდ ორსული ქალები, იმიტომ რომ უბრალოდ საშიშია იქ, ძალიან ცუდი მდგომარეობა, ძალიან დაბალ დონეზეა სამედიცინო მომსახურება და ამიტომ საშიშია რომ იქ ადამიანმა შვილი გააჩინოს და კიდე ესეთი ძანო პანდუსებზე საუბრობენ იქ, საუბრობენ სპორტის, კულტურის პრობლემებზე, დასაქმების პრობლემებზე და მე მახსოვს რომ ამ სპექტაკლის დროს მერიის თანამშრომლები დგებოდნენ და დემონსტრაციულად ყვირილით ტოვებდნენ დარბას, ამბობდნენ საშინელებებს თვითონ სპექტაკლის დროს, ძალიან ხმამაღლა ისე რომ ხშირად ფარავდნენ კიდეც მსახიობების ხმას. სიმართლე გითხრათ, საკუთარი ფუნქცია თუ სადმე ვიგრძენი ცხოვრებაში ყველაზე მეტად იყო ამ სპექტაკლის დროს, იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ ჩემს მიერ დასმული საკითხები იმდენად მწვავე და მტკივნეული იყო იქ დამსწრე საზოგადოებისთვის და იმდენად ჭირდებოდა მოსახლეობას, რომ ამაზე ვინმეს ესაუბრა, იმიტომ რომ როცა მთავრდებოდა სპექტაკლი, ხალხი არ ტოვებდა დარბას და იწყებდნენ საუბარს ერთმანეთში, დიალოგზეს, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სპექტაკლიდან გამოსულები სანამ ალბათ იმ ავტობუსებს დაელოდებოდნენ, რომელიც ფოთში საღამოს 6 საათის მერე უბრალოდ აღარ მოძრაობს, ისინი ალბათ ისაუბრებდნენ საკუთარ ცხოვრებაზე და შესაბამისად თეატრი მოახდენდა გავლენას მათზე, თეატრი შეცვლიდა მათ რეალობას და შესაბამისად გაცხადდებოდა თეატრის ფუნქცია და შეცვლიდა საზოგადოებას, რომლის ეს ყველაფერი მე პირადად მაგალითად ჩემს პირდაპირ მოვალეობად მიმაჩნია და მგონია რომ ერთადერთი ადეკვატური გზაა თეატრის სიცოცხლის გადასარჩენად. მე მგონი ცოტა გამიგზნალა კიდეც ამაზე ლაპარაკი, სულ ესმინდოდა რომ მეთქვა, არ ვიცი რამდენად საინტერესო იყო, მაგრამ გულწრფელად გაგიზიარეთ ჩემი შთაბეჭდილებები და წარმოდგენები თანამედროვე თეატრის გადასარჩენი გზების შესახებ. დიდი მადლობა. შეკითხვები თუ გაქვთ, უპასუხებ, თუ არ გაქვთ, ძალიან მიხარია თუ ასე ამომწურავად ვისაუბრებ. ისმის. მადლობა მიშას ამ საინტერესო საუბრისთვის და ჩვენი სპონსორისგან, სიმბოლური საჩუქარი ნაირნაირისგან. არ დაიშალოთ ცოტა ხანი შევისვენოთ და მერე გავაგრძელებთ.